კიო, კიო, აი ამ ბურგერს ოთხ ლუკმაში თუ შეჭამ, 300 დოლარს მოგცემ. 300 დოლარს? ხო. 300 დოლარად ქრისტე შენ შეგჭამ ბურგერის დედა არ ვატე. უფრო ნაკლებში თუ შევჭამ რა ხდება? 100 დოლარს დავამატებ. ჯერ გავტეხოთ. მე გადავები რანაირად. არ გადაგცდეს ბიჭო. ნიჭო დოლარები საიდან გაქვს? ანგარიშიდან გამოვიტანე. რანაირად ბიჭო? არ ჩაგეტევა, შანსი არ არის რომ ჩაგეტიოს. პირდაპირ გირჩევ რომ დაამატო 100 დოლარი, იმიტომ რომ აი ამას ეხა ერთ ლუკმაში როგორ ვერ შევჭამ ქრისტე. რანაირად ბიჭო რა არის? საცავი გაქვს? გაფიცებ. გახვრეტილი გაქვს კუჭი გიორგი? 400 დოლარი მომე. აჰა, აიღე 300. კიდე 100 სად არის? მაგას მერე მოგცემ. ფუფლო ნახე რა.